როგორ გაგიმართლებთ მომავალ კვირას, თქვენ ჩაფიქრებულ რაღაც საკითხში ვნახოთ. Როგორ გაგიმართლებთ? Აი ახლა რომ დაიწყება კვირა, მთელი 7 დღე როგორ გაგიმართლებთ რაღაცა ჩაფიქრებულ საკითხში ვნახოთ. Ო, ჩანაფიქრი ამოვიდა კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. Ნახეთ, როგორ ბზინავს, როგორ წინავს. Ისი გრძნობები ჩანს მოაბიჯებს, თქვენ შეგიძლიათ რომ მას შეაყაროთ თავისი გიჟემდე. Შეგიძლიათ. Აბამ ნახოთ კიდევ შემიძლია ამოვიღო მაძლევს დროს. Შვიდიანის კვეთხები ამოვიდა თქვენ გამარჯვებული ჩანხართ. Სამყაროს სურს ამ ურთიერთობის ასე ვთქვათ შედგომა, ეს ურთიერთობა უნდა შედგეს. Samparo gekhmarebat, gisurot bedinirebas da kargat qopnas. Momoval shekhvedramde.